ირკვევა, რომ ტელეანძიდან მეცხრე არხის გათიშვის თავიდან აცილება შესაძლებელი იყო და საამისოდ სტერეო პლიუსისთვის კომუნიკაციების მარეგულირებელ კომისიას სიგნალის კოდირება სხდომაზევე უნდა მოეთხოვა. თუმცა მარეგულირებელს ტექნიკური პირობა კომისიის სხდომის დღეს შეგნებულად არ უთქვამს. სტერეო პლიუსის არაერთი მიმართვის მიუხედავად კომისიას კომპანიისთვის არ განუმარტავს რა გზით მოქცეულიყო ლიცენზიის პირობებში. როგორც ჩანს, გადაწყვეტილება წინასწარ იყო მიღებული. მეცხრე არხი ანძიდან იმ დღესვე უნდა გათიშულიყო. ტექნიკურად ეს ნიშნავს იმას, რომ ეს სამაუწყებლო გადამცემი, ეს გადამცემა გაითიშოს. მეცხრე არხის გათიშვის უპირობო გადაწყვეტილების მიღებისას მარეგულირებელ კომისიას სტერეო პლიუსისთვის შეღავათიანი პირობა ჰქონდა, მაგრამ არ შეუთავაზებია. დღეს კი ამბობს, რომ ტელეკომპანიის სიგნალის ტელე და რადიო მიმღებებზე საეთერო გავრცელების შეზღუდვის ტექნიკური შესაძლებლობა იყო და ის სტერეო პლიუსმა არ გამოიყენა. Თუ ბატონი ზელფიმიანის კომპანია გავრცელებს კოდირებულ სიგნალს, ჩვეულებრივად ღია ეთერში ეს აბონენტებამდე არ მივა და იმ შემთხვევაშიც კი თუ მცირე ოდენობასთან მივა ღია ეთერით, ასე ვთქვათ, ეს სიგნალი გამოსახულება და ხმა შეუძლებელია, რომ ამ ტელევიზორებმა, ასე ვთქვათ, მიიღონ. მარეგულირებელმა კომისიამ სტერეო პლიუს კოდირებული სიგნალის გაშვება 8 ივნის ღია განცხადებით შესთავაზა. ამავე დროს ირკვევა, რომ ასევე 8 ივნის კომისია ჯერ კიდევ არ კვებდა რა ტექნიკური საშუალებით შეიძლებოდა სტერეო პლიუსის სიგნალის კოდირება. ტექნიკური უნივერსიტეტის ტელეკომუნიკაციის ფაკულტეტს სტერილი კომისიის თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებლის სტატუსით სოფო ბრიტანჩუკმა მიწერა. სპეციალისტების დასკვნა კომისიას ჯერ არ აქვს. სტერილი მივიღე, რეზოლუცია დავადები დეპარტამენტს, მისცა სპეციალისტს, რომელსაც პასუხი უნდა მოგიმზადოს. სტერეო პლიუსი ამტკიცებს, რომ ტელესიგნალის კოდირების ვალდებულებას მისი ლიცენზია არ ითვალისწინებდა და კომისიის ამ ვალდებულებას მოთხოვნა დღესაც არ აქვს. დავით ზილფიმიანი ახალი პირობის შესრულებას მაინც დახვდება, მაგრამ დარწმუნებული არაა, რომ კომისია ამ გზით სასურველ შედეგს მიიღებს. მე ისევ ვადასტურებ იმას, რომ თვითონ ტალღა მაინც მიღწევადია სხვებისთვის. მეორე საკითხია, რამდენად ადვილად და რამდენად სწრაფად ვიღაცები შეძლებენ გატეხვას. ანუ გაუტეხავი ის არის. ხარეთა არგუმენტების დავის პირობებში მეცხრე არხის დირექტორი კომისიის გადაწყვეტილებით მიყენებულ ზიანზე საუბრობს. შეიზღუდა, ასე ვთქვათ, მეცხრე არხის სიგნალის გადაცემა და გავრცელება და შესაბამისად შეიზღუდა ამ მომსახურების არ გაწევის გამო მეცხრე არხის მაუწყებლობა. მეორეს მხრივ დაზარალდა სტერეო პლიუსი, იმიტომ რომ სტერეო პლიუს აქედან ჰქონდა ფინანსური დაინტერესება, ბუნებრივია, მან ვერ მიიღო და არა მარტო ვერ მიიღო, დაზარალდა სტერეო პლიუსი ამ გადაწყვეტილების გამო. ტექნიკური უნივერსიტეტის დასკვნას მარეგულირებელი კომისია სამ დღეში ელის. კომისიის წევრებს საკუთარ განცხადებებსა და ქმედებებს შორის წინააღმდეგობის არგუმენტირებული ახსნა კვირის ბოლოს მოუწევთ.